შემოგვიდობისათ. სლავიანსკი ბაზარ ვიტებსკ 2012-ის გრან-პრი ეს ჯილდო მარიამ ბოჭორიშვილმა ლევას ლაღიძის საჭიდაო საუკეთესო შესრულებისთვის მოიპოვა. საქართველოს განათლების სამინისტრომ ბელორუსიის ერთ-ერთი პრესტიჟული კონკურსის გამარჯვებული პორტატული კომპიუტერით დააჯილდოვა. რუსთავის 24 ქართული გიმნაზიის 7 კლასის მოსწავლეს მუსიკალური ცენტრიც გადაცა ქალაქის მერიამ. მარიამ ბოჭორიშვილის სიმღერის კონკურს მელოდია 2008-ის გამარჯვებულიც აიგი. ასევე იყო 2009 წლის საბავშვო მუსიკალური პროექტის ანა ბანას ფინალისტი. 2010 წელს საბავშვო ფესტივალში მხიარული ნოტები პირველი ადგილი დაიკავა. შაშანკი ასევე საპრიზო ადგილი მოიპოვა ამჯერად ევროპული ცეკვების კონკურსზე. მე არ მხოლოდ მუსიკალური ნიჭით არის დაჯილდოებული, წარმატებით იღებს მონაწილეობას მათემატიკის ლიტერატურის კონკურსებში. სამინისტროსთვის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს ნიჭიერი ახალგაზრდების მხარდაჭერა. ჩვენ მომავალშიც გონებრივია ასეთი ყურადღებას დაუთმოთ იმ ნიჭიერ ახალგაზრდებს, როგორც განსაკუთრებული თავისი უნარები გამოავლინეს. ამ ასაკში მან ასეთ პრესტიჟულ მუსიკალურ ფესტივალზე მთავარი პრიზი აიღო. მე დარწმუნებულობა და იმედი მაქვს, რომ ნარეამის სახით ქალაქ რუსთავს საქართველოს ძალიან დიდი მუსიკოსები ეძლება. მე მინდა დიდი მადლობა გადავხადო მარიამ, წარმატებები უსურვო. ვღეროდი ორ სიმღერას, ქართულს და ინგლისურს. ქართული იყო ლევას ლაღიძის საჭიდაო, ხოლო ინგლისური ბეთჰოვენის თარისანატა. მონაწილეობდი 20 ბავშვი და ავიღე გრან-პრი.